ძვირფასო მაყურებლებო მოგესალმებით. დღეს უკვე მეორე გადაცემას ვაკეთებთ და ეხლა დეტალურად ვისაუბრებთ პრაქტიკულად პირდაპირ ეთერში თუ რა ხდება იქ. გადავწყვიტე რომ როგორც მთხოვდით, მოვიფიქრე ფორმატი, რომელიც მისაღები იქნება ყველანაირად და იმისთვის რომ გაჩვენოთ ასევე დეტალურად რუკაზე მონაცემები, მათ შორის გავითვალისწინე რომ გსურდათ რომ რუკა საკმაოდ დიდი ყოფილიყო და კარგად რომ აღქმა შეგვეძლოს ამ რუკის, ამიტომ აი ასეთი ფორმატით ახლა დეტალურად განვიხილავთ პრაქტიკულად პირდაპირ ეთერში იმ ყველა მოვლენას, რაც ხდება ირანის ირგვლივ, რადგანაც დრო იმისა, რომ ესეთი სრულყოფილი ანალიზი მოვამზადო, პრაქტიკულად არ არის. ნებისმიერ წუთს, საათში ათასობით ინფორმაცია შემოდის სხვადასხვა. ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაციას შევეცდები, რომ სწორედ რუკაზე ვიდეო ფორმატით ახლა განახოთ და დავაკვირდეთ იმ მოვლენებს. მოდით შესავლის სახით გეტყვით პირველ რიგში, რომ მთელ რეგიონში წარმოუდგენლად სერიოზული საომარი მოქმედებები მიმდინარეობს იმის შემდეგ, რაც დილით მოხდა ასეთი პირდაპირი ესკალაცია და შეერთებული შტატების და ისრაელის მიერ დაწყებულია სპეციალური ოპერაცია ირანის წინააღმდეგ, რომელიც მიზნად ისახავს, როგორც გაითქვა დონალდ ტრამპის გამოსვლიდან, რომელიც მას ჰქონდა დღეს ჩვენი ანალიზის შემდეგ თუ არ ვცდები და ანალიზში პირველ მიმოხილვაში არ არის ეს მოქცეული მისი გამოსვლა. მიზანი არის კონკრეტული. ეს არის ბალისტიკური და ბირთვული პროგრამების განადგურება, მაგრამ დაემატა კიდევ ერთი კომპონენტი, რომელიც არ იყო 2025 წლის ივნისში, როდესაც მიმდინარეობდა იქ საომარი მოქმედებები და იმ დროს აკლდა ამას რეჟიმის ცვლილება. ახლა რეალურად დღის წესრიგში დგას რეჟიმის ცვლილება და ამ მიზნით მიმდინარეობს პროცესები. და ახლა თქვენთან ერთად დავაკვირდებით, ჩავალ ბოლო რამდენიმე საათის მოვლენებს პრაქტიკულად აი შევხედავთ, რომ უკვე უკეთ ნათელი იყოს რა პროცესები მიმდინარეობს ბოლო 4-5 საათი. დავიწყოთ აქედან მაგალითად. ჯერ ზოგადად გეტყვით, რომ ირანის ტერიტორიაზე სხვადასხვა ადგილას დარტყმები გრძელდება და ამას თქვენ ახაც ხედავთ. დარტყმები არის როგორც სამხრეთში ირანის, ასევე აი ამ დედაქალაქ თეირანის მიმართულებით და აი ამ ნაწილშიც ყველგან დარტყმები არის. შეერთებული შტატების და ისრაელის მიერ პრინციპში პირველი სამიზნე გაცხადებულია უკვე, რომ ძირითად მიზნებს მიაღწიეს ამ მომენტისთვის, რომელიც გულისხმობდა საეროს თავდაცვის სისტემების ჩახშობას პირველ ეტაპზე. როგორც ჩანს, რასაც საუბრობდით, ის ჩინური საერო თავდაცვის სისტემები მინიმუმ არ გამოჩენილა, ან საერთოდ არ გაგვიგია რაიმე განსაკუთრებული პრობლემის შესახებ საერო თავდაცვის სისტემების მიმართულებით. აქ კონკრეტულად ხედავთ, რომ 4 საათის წინ არის რეზიდენციის დაბომბვა, ეს არის ალი ჰამენეის, ეგრეთ წოდებული სულიერი ლიდერის ირანის რეზიდენცია. იქ არ იმყოფებოდა, როდესაც დაბომბეს, თუმცა რატომ დაბომბეს? ხო, აი აქ საკმაოდ კარგად, ნახეთ რა კარგად ჩანს და ეს მგონი ძალიან კარგი წინსვლაა ჩვენი არხის მიმართულებით, რომ აი ესე დეტალურად შემიძლია განახოთ და თან მეც ვარ კადრში და თან კადრიც საკმაოდ კარგად არის დაფიქსირებული. დარტყმა იყო იმისთვის, რომ რეჟიმის, ასე ვთქვათ, ილუსტრაცია, ანუ რეჟიმის ძალაუფლების სიმბოლო, აი უფრო სწორად ასე რომ ვთქვათ, სიმბოლოს განადგურება მომხდარიყო. და რადგანაც ტრამპმა მოუწოდა პირდაპირ საკუთარ გამოსვლაში დღეს მოქალაქეებს ირანის, რომ ჯერ იყვნენ სახლებში, შვიდად, წყნარად, დაემალონ, რადგან საქმეს ვაკეთებთო, საქმეს რომ მორჩებითო, პირდაპირ ასე თქვა, მერე უნდა აიღოთ ძალაუფლება ხელში. ეს არის თქვენი ერთადერთი შანსი, რომელიც შემდეგ ჯერ როდის გექნებათ, ეს არის შემდეგი თაობების შესაძლებლობა. ანუ პრაქტიკულად პირდაპირ თქვა, რომ ძალაუფლება უნდა აიღონ ხელში და მათ შორის მაგ მიზნებისთვისაც იყო დარტყმები აიათოლას რეზიდენციაზე. ისრაელის მე-12 არხის ინფორმაციით აიათოლა მოკლულია, თუმცა ეს არის საკმაოდ სპეკულაციური ამ მომენტისთვის მტკიცებულება, ფაქტები ამის პრაქტიკულად არ გვაქვს, ამიტომ მე უბრალოდ გეტყვით, რომ ასეთი ინფორმაცია ერთ-ერთმა არხმა ისრაელის გაავრცელა, მაგრამ ისიც სავარაუდოდო, ასე რომ ამაზე მეც ვერ გეტყვით ამ თემასთან დაკავშირებით. შემდეგ უკვე მთელი დღის განმავლობაში დაიწყო ირანის დარტყმები სპარსეთის ყურესში ქვეყნების მიმართ. და აგერ ხედავთ, რომ მაგალითად ქუვეითი იყო ერთ-ერთი პირველი, სადაც დარტყმები მოხდა. ხედავთ ქუვეითს, აქ არის დედაქალაქი ქუვეითის, აგერ უფრო ახლოდან, ეს არის ქუვეითის დედაქალაქი.
ელ-ქუვეითი და აქ არის ამერიკელების ბაზა. და კიდევ ერთი ამერიკელების ბაზა არის აქ. და აქ ამერიკელების ბაზის მიმართულებით, აგერ ბაზა, ხედავთ, იყო დარტყმები და საერო თავდაცვის სისტემა მუშაობდა ამ მიმართულებით, რაც ძალიან ასევე მნიშვნელოვანია. 4 საათის წინ ასევე ირანმა ოფიციალურად თქვა, რომ ალი ლარიჯანი, რომელიც არის პრაქტიკულად მეორე პირი აიათოლა ხომენეის მერე, ასევე კარგად არის და ზოგადად ირანი ამბობს, რომ ყველა ლიდერი კარგად არის. რამდენად ეს სიმართლეა, სავარაუდოდ არა. მაგრამ ეხლა ურჩევნიათ რომ თქვენ ყველა წესრიგშია, ვიდრე რაიმე სხვა რომ თქვა. შემდეგი აფეთქებები არის ირანში შირაზის აეროპორტში, აგერ ხედავთ შირაზის აეროპორტს, ცოტა შორიდანაც განახებთ სად არის შირაზი და აგერ შირაზი. აეროპორტში არის დარტყმები 4 საათის წინ, აქ ხედავთ კიდევ ერთ დარტყმებს უკვე კერმანშაჰში, მოდით გაჩვენებთ რუკაზე კერმანშაჰს, ცოტა ასევე შორიდან, ხედავთ კერმანშაჰი სად არის შირაზი, აქ იყო. აქ არის კერმანშაჰი, კერმანშაჰში რა ხდება, აგერ ხედავთ. კი ბატონო, წავედით წინ. სირიაში აქ, ანუ ეს სუვეიდა არის, ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე თქვენთან ერთად ამ რეგიონზე. ეს არის ჰოლანდიის მაღლობლები და სანამ ისრაელამდე მიხვალ, აქ არის რამდენიმე ადამიანი დაღუპული. ირანის ბალისტიკური რაკეტა რო ჩამოაგდეს ებრაელებმა, ბალისტიკური რაკეტის ნაწილი დავარდა და ეთყობა მშვიდობიან მოქალაქეებს დაეცა. 4 საათის წინ იყო აფეთქებები. გაერთიანებულ არაბულ საამიროებში, ხედავთ, აგერ საამიროები, სადაც დუბაიში საერთოდ ევაკუაცია არის და ერთ-ერთ სასტუმროსაც მოხდა. ანუ პრაქტიკულად ირანმა დაიწყო ფართომასშტაბიანი რეგიონალური ომი. მე ვფიქრობ, რომ ეს გაუმართლებელი არის, იმიტომ რომ თუ ისრაელი და ამერიკა ახორციელებენ დარტყმებს, რატო უნდა დაარტყა ამერიკულ ბაზებს რეგიონში, როდესაც ეს ბაზები არ არის რეალურად აი ამ პროცესში ჩართული. ამერიკელებმა მაგიტომაც ორი ავიამზიდი მოიყვანეს და ისრაელის ბაზა და ასე შემდეგ სხვა ბაზები, რომ ეს რეალურად ეს ბაზები არის თავდაცვის კომპონენტი. ამით გამოიწვიეს ძალიან აგრესიული რეაქცია. და ეხლა ამაზე ვისაუბრებთ ზუსტად, მაგრამ დარტყმები იყო აბუ-დაბიში, აგერ ხედავთ, ეს არის აბუ-დაბი, დედაქალაქი. და დარტყმები ასევე არის დუბაიში. ხო? დუბაი რადონის ცენტრია, სავაჭრო, ეკონომიკური და ასე შემდეგ, იცით და ესეთი დარტყმების მიყენება გაუმართლებელია. ეგრევე გამოჩნდა განცხადებები, ცხადია, გაერთიანებული არაბული საამიროების. ასევე დარტყმების ქვეშ იმყოფება კატარი. აგერ კატარის დედაქალაქი დოჰა, ხედავთ. და აი აქ არის ამერიკული ბაზა. ალუდეით ბაზა, სადაც ასევე მიმდინარეობს 2 საათის წინაც ახალი დარტყმები მიმდინარეობდა ამ მიმართულებით. თუმცა მანამდე 4 საათის წინაც და 3 საათის წინაც იყო დარტყმები მოკლედ ამ მიმართულებით. აქ ასევე ვხედავთ ჩვენ საკმაოდ ძლიერ დარტყმებსაც ქალაქის მიმართულებით. შემდეგ გავაგრძელებთ. დარტყმები იყო მათ შორის აგერ ვხედავთ იერუსალიმში. და აგერ ნახავთ რაკეტას ახლა აქ. ايوه مش شرط العناب يا اولاد العم مش شرط العناب اصلا الله اعلم هدول شظايا ولا صواريخ ეს არის იერუსალიმი 4 საათის წინ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ აქტიურად ისრაელი აგრძელებს 4 საათის წინ დაბომბვას ყველა მიზნების. ირანმა მრავალი დრონი გამოუშვა ისრაელის ტერიტორიაზე და ზუსტად ამ წუთებში სანამ დავიწყებდი ამ მიმოხილვას, მოდიოდა ინფორმაცია, რომ დრონები ნელ-ნელა ჩადიან უკვე ისრაელში, და დრონებს ძალიან დიდი დრო ჭირდებათ ჩასასვლელად 5-6 საათი, 8 საათი მათ შორის, იმიტომ რომ მნიშვნელოვნად განსხვავდება დრონების ფუნქციონირება, ესე იგი, ცხადია ბალისტიკური რაკეტების სიჩქარისგან, რაზეა საუბარი. ეს არის მაგალითად დარტყმები ასევე იორდანიაში. ხო, ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც დარტყმები არის, იორდანია არის, ხედავთ იორდანია სად იმყოფება, აგერ იორდანია. ირანიდან რომ არ ტყავ ისრაელის მიმართულებით, მათ შორის იორდანია, თუმცა იორდანიაში აქ არის ამერიკული ბაზა. აგერ დედაქალაქი ამანი და ამერიკული ბაზა აქ. აგერ ახლოდან განახებთ, ეს არის ბაზა და აქ არის დარტყმა. აგერ დარტყმა.
ვაგრძელებთ 5 ადამიანია დაღუპული კონკრეტულად ესე იგი სირიის ტერიტორიაზე, რაზეც გითხარით იმის გამო. აა, ესე იგი, კიდევ არის ინფორმაცია, რომ ირანში სკოლა არის დაბომბილი. სავარაუდოდ საუბარია, რომ ეს ისრაელის დაბომბვის შედეგია. რამდენად სწორია ეს ინფორმაცია, ვერ გეტყვით. ზოგადად, აგერად ვიდეო არის, 40 ბავშვი არისო დაღუპული და ეს არისო ისრაელის დარტყმის შედეგი. საეჭვოა ძალიან. იმიტომ რომ ამდენი სამხედრო ობიექტი რომ არის, ბავშვებს რატო უნდა დაარტყა წარმოუდგენელი არ ვიცი. ზუსტი მტკიცებულებები ამის არ არსებობს, არის ვიდეო კადრები, ვინ დაარტყა, რატო და ასე შემდეგ, არ ვიცით. ხედავთ, საკმაოდ მძიმე მდგომარეობა იქ კონკრეტულად აშკარად. ერაყი. შემდეგი არის ერაყი. ეს არის ერბილი, ქალაქი, ერაყის ქურთისტანში, ამერიკული ბაზა. ბაზა რა, ანუ ყველგან ეს არის აეროპორტი, სადაც ამერიკელებს გარკვეული კომპონენტი გააჩნიათ. ეს არ არის ამერიკული ბაზა, რომ სწორად გაიგოთ რა. ანუ მას უწოდებთ ამერიკულ ბაზას, მაგრამ ეს არის აეროპორტი ყველგან, ძირითადი აეროპორტი, სამხედრო, რომელიც გააჩნიათ მათ და ასე სამოქალაქო, სადაც ამერიკელებს აქვს სერიოზული კომპონენტები უსაფრთხოების ამავე ქვეყნების მოთხოვნით შესაბამისად ეს რაღაც პრობლემას არ წარმოადგენს პირიქით. ერბილში მათ შორის ვხედავთ, რომ ეს ერბილი რომ შორიდან განახოთ, გასაგები იყოს, ეს არის ერაყის ჩრდილოეთში ხედავთ, აგერ ერბილი. ეს არის ერაყის ჩრდილოეთი. და აქაც დარტყმებს აყენებს ირანი. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა აბას არაქჩიმ გამართა მოლაპარაკებები საუდის არაბეთის გაერთიანებული არაბული საამიროების, კატარის, ქუვეითის, ბაჰრეინის და ერაყის საგარეო საქმეთა მინისტრებთან დაახლოებით 3 საათის წინ. ესაუბრა იმაზე, რომ აქ ამერიკა და ისრაელიო პროვოკაციას აწყობენ, მათი ქმედებები არღვევს გაეროს წესდებას და ასე შემდეგ. საუდის არაბეთმა ამავდროულად ძალიან სერიოზული განცხადება გააკეთა რეალურად და თქვა ძალიან მარტივად, რომ ირანის მიერ საუდის არაბეთის ტერიტორიის დაბომბვა, ხო, ეგეც უნდა ვთქვათ, ცხადია, აგერ საუდის არაბეთი, აგერ რიადი, დედაქალაქი და ხედავთ, რომ დედაქალაქის მიმართულებით, თუმცა ამერიკული ბაზა არის აქ. აგერ ამერიკული ბაზა. პრინც სულტანი. და დარტყმა იყო აქ. რატომ? სავარაუდოდ შეეშალოთ. რას გულისხმობ შეეშალოთ? ანუ ბალისტიკურ რაკეტას ირანულს მით უმეტეს აქვს 500 მეტრიანი ცდომილება დაახლოებით და სავარაუდოდ ცდომილების რაღაც ნაწილია. არ მგონია რომ მიზანმიმართულად საუდის არაბეთის დედაქალაქის მიმართულებით დარტყმა ქონოდათ მიზანში. რატომ? საუდის არაბეთმა ამის შემდეგ პირდაპირ თქვა, რომ მზად არის ჩაერთოს ომში. იმიტომ რომ მის ტერიტორია დაიბომბა უმიზესოდ. ანუ საუდის არაბეთმა აკრძალა საკუთარი ტერიტორიის გამოყენება ირანზე თავდასხმის მიზნით. შესაბამისად, გაუგებარია ზოგადად ირანის ქმედება ჩემთვის. არ მგონია რომ სწორი იყოს, ანუ მათივე პოზიციიდან ვამბობ, ლოგიკური არ მგონია რომ ყოფილიყო. და საუდის არაბეთმა თქვა მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა, რომ ხარს უჭერს ყველა ქვეყანას, ვინც დაიბომბა საამიროები, კატარი, ბაჰრეინი და ქუვეითი. და მზად არის მათ დასახმარებლადაც მოვიდეს. ეს რა თქმა უნდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ემანუელ მაკრონმა საფრანგეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს იწვევს დაოსწრო რუსეთს და ჩინეთს, იმიტომ რომ ისინი თხოვდნენ რეალურად და საფრანგეთის მოწვევით მოხდება სავარაუდოდ გაეროს უშიშროების საბჭო. თუმცა ამავდროულად თქვა, რომ თუ რამე მზად ვართო რეგიონში უსაფრთხოებაში ჩავერთოთ, ანუ რეალურად ბალისტიკური რაკეტების ჩამოგდებაში. ბრიტანეთი უკვე ჩართულია ბრიტანული თვითმფრინავები რეგიონშია და მზად არის ასევე მუშაობისთვის, უკვე გაცხადებულია, რომ მუშაობენ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ აგერ ორმუზის სრუტე თქვენთვის კარგად ნაცნობი, რაზეც ხშირად გვისაუბრია, მრავალმა საერთაშორისო კომპანიამ განაცხადა, რომ წყვეტენ დროებით აჩერებენ ნავთობის გადაზიდვას ორმუზის სრუტის გავლით. დღეს არის შაბათი, ომი დაიწყო დღეს, ბაზრები დაკეტილია ნავთობის და საერთაშორისო. ორშაბათს რომ გაიხსნება, სავარაუდოდ ფასების ცვლილება მკვეთრი უნდა იყოს წესით. და ასევე მით უმეტეს შეჩერება ორმუზის სრუტის გავლით ტრანზიტის ნავთობის, ამაზე ასევე იმოქმედებს. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ზოგადად გახსოვთ ანალიზში გითხარით, რომ ბაჰრეინიდან ამერიკული ფლოტი გასულია.
ანუ ამერიკელებმა რო იცოდნენ, რომ აი აქ ფლოტი, რომელიც მეხუთე ფლოტი აქ დგას ხოლმე ამერიკელების, აქ ფლოტი იქნება მარტივი სამიზნე, აქედან გავიდნენ და აგერ აი აქ არიან, სადაც არის ავიამზიდი აბრაჰამ ლინკოლნი. და აბრაჰამ ლინკოლნი მუშაობს ირანის მიმართულებით აქედან. ამ არეალიდან არტყავს ირანს. მეორე ავიამზიდი, ეგეც ბარემ აქვე გეტყვით, რომ მოვიდა, იყო აქეთ საბერძნეთში, კრიტზე, შემდეგ მოვიდა კვიპროსთან და შემდეგ უკვე ახლა არის აქ, ჰაიფა. აქ არის უკვე მოსული. ვაგრძელებთ და ეს არის ერაყის ცაში, რაც ხდება დრონები. აი, რომ გითხარით, ახლა მოდისო დრონები, 3 საათის წინ იყო ერაყის ცაში იყო ეს დრონი. აი, უკრაინაში როგორც არის ეგეთია რა, ზუსტად. ეხლა დაფრინავს, ესეც საკმაოდ ხმაურიანად, რაც უკრაინაში ხდება. ხო, რუსეთმა სერგეი ლავროვმა განცხადება გააკეთა, რომ სრულად მიუღებელია ეს და ისაუბრა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრს, თქვა, რომ დიპლომატიური ხერხებით უნდა მოაგვაროთ, კაცო, არ შეიძლება ესეთი თავდასხმები და ომით და მუქარად და ასე შემდეგ. ეგონება უკრაინაში მეოთხე წელია ომი უცხო პლანეტელები მართავენ მაგ ომს და არა რუსეთი და იგივე ლავროვი. წარმოუდგენელია, მაგრამ ფაქტია. ომანი, რომელიც შუამავალის როლს ასრულებს ხოლმე, აცხადებს, რომ რეალურად შეიძლება ძალიან გართულდეს მდგომარეობა და იქნებ შეჩერდეთ რა, აი მარტივად ვთარგმნი, თუმცა ნაკლებად გამოდის ეს. ისრაელის ტერიტორიაზე დაბომბები გრძელდება, მათ შორის მე ვუყურებ იმ ჩემ მეგობრებს, რომლებიც ისრაელში არიან, ახლაც და ზოგადად იქ ცხოვრობენ და 20 წუთში ერთხელ განგაში არის. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რადგანაც ჩემს სახლს ასევე უყურებს ბევრი მაყურებელი ისრაელიდან, რომ ესე იგი აუცილებლად, როდესაც იქნება განგაში, წახვიდეთ თავშესაფარში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერ შემთხვევაში, რადგანაც ჯერ ეს ომი მხოლოდ იწყება და არ ვიცით ირანს კიდევ რა შეიარაღება გააჩნია. ხო, გეტყვით, რომ ისრაელის ტერიტორიაზე საკმაოდ ბევრი აფეთქება მოხდა. საკმაოდ ბევრში გასგულისხმობ 10-მდე, მოდით ასე ვიტყვით, დადასტურებული 10-მდე ალბათ აფეთქება. ერთი ახალგაზრდა ბიჭი არის დაშავებული, როგორც ეხლა გავიგე ებრაული ერთ-ერთი არხიდან. სხვა პრინციპში, რომ ვთქვათ, ზუსტი დაშავების შესახებ ინფორმაცია არ არის, მაგრამ მატერიალური ზიანი, შენობები და მანქანები ნამდვილად არის. ანუ ადამიანური ზიანი არის ცხადია მთავარი და როგორც ჩანს, მეტი არ არის, ხო? რაც კარგია და მნიშვნელოვანი და ამ თავშესაფრების ეფექტი არის რეალურად. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ისრაელში დროებით აჩერებენ ბუნებრივი აირის მოპოვებას, სავარაუდოდ უსაფრთხოების ლოგიკიდან გამომდინარე. ვაგრძელებთ და საგანგებო მდგომარეობა ისრაელში გრძელდება და იქნება გაგრძელებული, ასევე ქუვეითშიც იყო დაბომბვები. ეს არის ხო ბაჰრეინში ამერიკელების ბაზაზე დარტყმა, უყუროთ კადრებს, საინტერესოა. აგერ დრონი აფეთქდა. ხედავთ, ანუ საერო თავდაცვა არ მუშაობდა, ან რაღაც მოვიდა, ან არ ვიცი. ზუსტად რა, მაგრამ აშკარად საკმაოდ ნელი სიჩქარით ეს დრონი მოვიდა და აფეთქდა იმ ადგილას. არ ვიცი, ახლა ამერიკელების ბაზაზე აფეთქდა თუ არა, ზოგადად, იმიტომ რომ მიზანი იყო ამერიკული ბაზა, მაგრამ არის თუ არა, ეს არის ბაჰრეინი და აი ამ უბანში, სადაც ამერიკელების ბაზა არის, ევაკუაცია არის გამოცხადებული ზოგადად მოქალაქეების, იმიტომ რომ ამ უბანზე არის დარტყმები. სავარაუდოდ ბაზას ვერ დაარტყავთ ყოველ ჯერზე, ბაზა არის მარტო აი აქ ნაწილში და მთელ უბანს არტყავენ სავარაუდოდ, ამიტომაც ევაკუაცია გამოაცხადეს ბაჰრეინში. ლიბანში საინტერესოა, რომ ლიბანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გააკეთა, რომ ირანის დარტყმებს გმობენ. ანუ ყველა ქვეყანა გმობს, რომ ირანი ესე 7 ქვეყანა დაბომბა ირანმა, მოკლედ, მიუხედავად ყველაფრისა, ეს მაინც წარმოუდგენელი აქვს, საინტერესო კადრებია, მაინც განახებთ. F-16-ების, ესე იგი, მომარაგება ხდება ჰაერში საწვავით. და მუშაობენ, მოკლედ, საკმაოდ აქტიურად. ესე იგი, ეს არის დარტყმები, მარანդ ქალაქი არის, მარანდი, ესე იგი, რეგიონში, რომელსაც ქვია აღმოსავლეთ აზერბაიჯანი. აგერ
და ხედავთ რამდენად ახლოს არის, ხო, ჩვენსგან. აგერ თბილისი, აგერ ერევანი, სომხეთი და აგერ აქ დარტყმა. ომი მიმდინარეობს ძალიან ახლოს გეოგრაფიულად. და პრაქტიკულად კავკასიის სამხრეთ ნაწილში მთლიანად არის ომი ახლა. კავკასიიდან სამხრეთისკენ. გაერთიანებულმა არაბულმა საამიროებმა ჩაკეტეს მთლიანად საერო სივრცე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის პრინციპში, იმის გათვალისწინებით, რომ დარტყმები იქაც გრძელდება. აქ არის კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც გვაჩვენებს დარტყმას ისლამური გუშაკების შენობაზე სარანჯში, სანანდაჯი ქვია ქალაქს უკაცრავად. ხედავთ ხო, აფეთქება არის საკმაოდ სერიოზული. ამერიკელების და ბოლო განცხადება იმაზე არის, რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი, ნუ პრინციპში კი. 4 დღიანი ომი იგეგმება მინიმუმ, თუმცა შეიძლება მეტი. თურქეთმა გააკეთა განცხადება და თურქეთის პრეზიდენტის ადმინისტრაცია აცხადებს, რომ თურქეთს არ მიუცია უფლება საკუთარი საერო სივრცე გამოიყენონ ირანის წინააღმდეგ თავდასხმის მიმართულებით. არც ერთი ელემენტი თურქეთის არც ჰაერი, ზღვა, ესე იგი, ხმელეთი არ არის გამოყენებული ირანზე თავდასხმის მიზნით, მოკლედ, საინტერესო ასეთი განცხადება. დუბაიში აფეთქებები 2 საათის წინ. არ ჩანს რეალურად, მაგრამ ისმის უბრალოდ აფეთქება კონკრეტულად ამ მომენტში. საინტერესო განცხადებაა, ეს არის მთავარსარდლის მრჩეველი ირანში, რომელიც აცხადებს, რომ დღეს ჩვენ ძველი, ასე იგი, რაკეტები გამოვუშვითო და ჩვენ მალე ახალ იარაღს წარმოვადგენთ, რომელიც თქვენ არ გინახავთ. ნუ ახალი გარკვეული იარაღი, ხო არ ვიცით ზუსტად რა იარაღია და გავიგებთ სავარაუდოდ თუ გააჩნიათ. საამიროების პრეზიდენტმა სატელეფონო საუბარი გამართა საუდის არაბეთის, ესე იგი, პრინცთან, ასე უნდა ვთქვათ, ალბათ სწორია და განიხილეს ამ სიტუაცია რეგიონში. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, ჩვენ გვისაუბრია დაძაბული ურთიერთობა აქვს საუდის არაბეთს და გაერთიანებულ არაბულ საამიროებს, აშკარად უნდა ვთქვათ, რომ ეს ის მდგომარეობა არის ახლა, როდესაც ირანის ქმედებები საფრთხეს წარმოადგენს ყველა ქვეყნისთვის აქ რეგიონში. და შესაძლოა მათ შორის თანამშრომლობაც. ასევე 2 საათის წინ ახალი თავდასხმები იყო კატარზე და უკვე მოვდივართ კიდევ უფრო ახალი ინფორმაცია, ხო, 1 საათის წინანდელი ინფორმაცია. ისრაელის მე-12 არხი აცხადებს, რომ ალი ხამენეი მოკლულია, გითხარით ამაზე, თუმცა ეს არ არის ნამდვილად ფაქტი. ამერიკელები მოუწოდებენ საკუთარ მოქალაქეებს დატოვონ ლიბანი, რაც შეიძლება მალე. სავარაუდოდ ჰეზბოლაჰიც გააქტიურდება, როგორც ჩანს, მაგაზე მეტყველებს ეს განცხადება. საუდის არაბეთი 1 საათის წინ ჩვენმა ძალებმა, ესე იგი, ჩამოაგდეს ირანული რაკეტა, რომელიც ასე იგი, მოდიოდა რიადზე და სხვა აღმოსავლურ პროვინციაზე და ამ დარტყმებს არანაირი საფუძველი არ გააჩნიათ. ჩინეთი მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეწყვიტონ თავდასხმა ირანზე, მოკლედ გასაგებია, მაგრამ ჩინური საერო თავდაცვა რო ვერ ნახეთ ეფექტურად მუშაობდეს, რამეს აკეთებდეს, სად არის მეტად? არ ვიცი. გავიგებთ ალბათ მე უფრო სპეციალისტებისგან გულისხმობას, ვინც არის საერო თავდაცვის სპეციალისტია, რომ სად არის, არ არის, მუშაობს, არ მუშაობს. წარმოუდგენელია. ნუ რუსული რო არ მუშაობდა, ვიცით, მაგრამ ჩინურიც გავიგებთ, ნახავთ. ერთი თვითმფრინავი მაინც ხონდა ჩამოაგდოს ამ ჩინურმა საერო თავდაცვამ, პირობითად. ან რამდენიმე. მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს ეგეთი. ნახოთ. თუმცა ტრამპმა თქვა, რომ შეიძლება ქონდეს მსხვერპლიო და მათ შორის თვითმფრინავის ჩამოგდებაც შესაძლოა ამერიკულის, მაგრამ აი რეალურად უნდა ნახოთ. ჯერჯერობით არაფერი ეგეთი ინფორმაცია არ შემოსულა. შემდეგ, ასე იგი, საფრანგეთი, გერმანია და ბრიტანეთი მოუწოდებენ დიპლომატიური მოლაპარაკები განახლდეს. ეს არის ის, რაზეც მე გესაუბრებოდი ცხადია, რომ ეხლა დღის წესრიგი იქნება ასეთი, რომ მოდით ომის დროს პირდაპირ პირობები შეასრულეთ, ანუ დათანხმდით პირობებზე და კი, მაგრამ ნუ აღარ გამოვა.
არ გამოვა ტრამპმა თქვა რომ რეჟიმის ცვლილება და ეხლა რეჟიმს ვთქვარი თქვენ უნდა წახვიდეთ და ის რეჟიმი ადგება და წავა ხო? არ წავა არსად. ერთი საათის წინ ისრაელმა განაცხადა რომ ჩვენ დავასრულეთო ფართომასშტაბიანი დარტყმების სტრატეგიული თავდაცვის სისტემებზე ისრაელმა განაცხადა. ანუ რაღაც ეტაპი დაასრულეს. თუმცა აწირა იქნება არავინ იცის იქიდან გამომდინარე. შემდეგ ერთი საათის წინ გუტერეში აცხადებს რომ ესე იგი ეს პრობლემური არისო ამერიკის და ისრაელის მიერ ძალის გამოყენება და ირანის პასუხიც, მოკლედ ასეთი პოზიცია გააჩნია. 40 წუთის წინ თელ-ავივი იბომბებოდა. ვინც თელ-ავივიდან არის იცის, 9 წუთის წინ დუბაიში არის, ესე იგი ხანძარი. და საერთო თავდაცვამ ვერ ჩამოაგდო რომელიღაც სავარაუდოდ ჭურვი. აი დუბაი. And then let's see right now. Fucking shit. This is და ეს არის ასევე დუბაი. სასტუმრო იწვის დუბაიში. ირანული დარტყმის შედეგად წყობილია გასაგები. შვიდი წუთის წინ და ასევე ბოლო ინფორმაცია რაც ხელმისაწვდომია რომ საერთაშორისო აეროპორტი ქუვეითში არის დაზიანებული. აგერ, ოღონდ საერთაშორისო აეროპორტი, ეს აეროპორტი და არა ბაზა. ხედავთ ეს აეროპორტი აქ არის, აგერ და ბაზა აქ არის. ბაზაზეც იყო დარტყმები და ვიდეოც ვნახოთ. საკმაოდ სერიოზულად არის დაზიანებული. მოკლედ, მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. მე ხლა ისეთი ვითარებაა, რომ არ დავიწყებ ამის ზედმეტად ანალიზს და დეტალებში შესვლას. ჩემი მიზანი იყო აი ასეთი დეტალური ინფორმაციის მიწოდება თქვენთვის, ასეთი ფორმატი მოვიფიქრე, იმედია მოგწონთ, გთხოვთ ეს დაწეროთ კომენტარებში, ასევე არ დაგავიწყდეთ დაალაიქოთ ეს ვიდეო, რა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩემი საქმიანობის და აი კონკრეტულად შრომის დაფასება, ასე ვთქვათ, კონკრეტული მექანიზმი არის დალაიქება და ასე დაწერეთ თქვენი მოსაზრებები და ვეცდები რომ რეგულარულად როგორც კი იქნება მნიშვნელოვანი ინფორმაცია დილას საღამოს რეჟიმში რეალურად ვფიქრობ ყველაზე ეფექტური ეგ რეჟიმი არის დილით და საღამოს მოგაწოდოთ ინფორმაცია სავარაუდოდ უხვი ინფორმაცია იქნება კიდევ მომდევნო დღეების განმავლობაში და ვნახოთ რამდენ ხანს გაგრძელდება ეს ყველაფერი. მადლობა ყურადღებისთვის და ვისაც არ გინახავთ, გთავაზობთ რომ უყუროთ დილას ანალიზი, რომელიც მოვამზადე, რომ უფრო სრულყოფილი კონტენტი წარმოდგენა იმაზე, რაც ხდება.